22 ნოემბერს წმინდა მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესია აღნიშნავს ხსენებას ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის მსწრაფ შემსმენელისა და მოიხსენიებს წმინდა მოწამეებს ონისიფორეს და პორფირეს, ღირს მატრონა კონსტანტინეპოლელს, ღირს თეოქტისტე ლესვიელს, წმინდა მოწამე ალექსანდრე თესალონიკელს, წმინდა მოწამე ანტონს, ღირს იოანე კოლობს, ღირს ევსტოლიას და სოსიპატრას. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით, უფალმა დაიცვას და დაიფაროს სრულიად საქართველო. ამინ.